მაშინ როდესაც თბილისში მასშტაბური საპროტესტო აქცია მიმდინარეობდა, საქართველოს პრეზიდენტი ავეჯის მწარმოებელ ქართულ-აზერბაიჯანულ კომპანია ემბავუდში იმყოფებოდა. ქარხანაში სააკაშვილი ადამიანებს შეხვდა, რომლებიც გუშინ, რუსთაველის, გამზირზე, სამრეწველო, აღლუმში მონაწილეობდნენ. სააკაშვილი საბანკო, კრედიტების, საპროცენტო, განაკვეთის შემცირებაზე საუბრობს. მისი თქმით, საქართველოში 60 წელიწადში 10 მილიონი ტურისტი ჩამოვა. 60-ზე მეტი საწარმო იყო წარმოდგენილი გუშინ. Ახლა მეუბნებით ბიზნეს. მოდი გითხარით, თქვენ რას შექმნით, მაგარ თქვა სიტყვაზე შექმნით 1000 სამუშაო ადგილს, ხო? ჩვენ მოგიყვანთ გზად, თუ იგზა არ არის. ჩვენ გამოგიყვანთ წყალს, ჩვენ გამოგიყვანთ გაზს. იმიტომ რომ ბიზნესმა უკეთესად ის უკვე რა შეიძლება შექმნას. შეიძლება მე სადღაც 20 წელიწადში შევშვილი შუთენ და დავიჭდე სადღაც ბათუმის ბულვარს და შემელო მეთქვა, რომ აი შვილიშვილო, აი რა დაგიტოვე მე შენ. აი ეს სასტუმრო რო დგას ბათუმში, ეს არის ჩემი.